ძნელი დასაჯერებელია ზოგადად ამ ადამიანის არსებობა, იმიტომ რომ ისეთი შედეგები აქვს, მაგრამ ის ნამდვილი არის, არსებობს. ვაშა ტალახაძე. მოკლედ, ყველაფრის ჩემპიონი, ყველაფრის რეკორდსმენი და ყველა საფრთხეში ძლიერი რასაც ხელი მოგიდა. სოფლიოში სამაგალითო ადამიანი, სამაგალითო სპორტსმენი, რომელსაც სანამ აქცია და რომელსაც ძველი დოპინგი სინჯი აქვს აღებული, რამდენ კილოსაც ჩვენ შეიძლება ვერ მოვერიოთ სამივე ერთად. დილამშვიდობის, მადლობა რომ გესტუმრე. დილამშვიდობის, გამარჯობთ. ხოდა, მე ეხა ზედმიწევნით ვადევნებდი შენ გამოსვლას თვალს და ბევრი რამ ვიცი და ბევრ რამს დავაკვირდი, მაგრამ ისეთი შედეგები გაქვს, რომ ზოგადად ვისაც თქვა სპორტი დიდად არ აინტერესებს და ამ შედეგებს რო იგებს, ცოტა უცნაური შეკითხვები უჩნდება ხოლმე. მართლა როგორ? ვა, ძალიან ხო ხა. სა უფრო მარტივად გასაგები რა იყოს. მე გუშინ ციფრი რო გავიგე 484-ო ვახომ რო მითხრა. მიუხთი რომ ძალიან დიდი იყო, მაგრამ ბუნებრივად ამაინტერესა ეს როგორ გამოიყურება, ხო, სხვადასხვა ნიუთებით და საგანებით. მატერიალურად როგორ გამოიყურება? ბევრი ვეძებე მოკეთ ინტერნეტში და მინდა რომ მაყურებელსაც ვანახო, ხო? მაგალითად მოტოციკლეტი, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავ ჩვენი მაყურებელი. ეს მოტოციკლეტი დაახლოებით 520 კილო არის, ცოტათი უფრო მეტი. ანუ ვაშამ რო გაიჭიროს 300. რა თქმა უნდა. სამაგალითად ეს ცხენი იწონის საშუალოდ 480 კილოს. აი ეს 8-იო, წარმოიდგინეთ ადამიანებო, ჩვენ კესო გვესმის რა სამნიშნა რაღაც 484, მაგრამ აი ეს ცხენი დაიჭირა ვაშამ ლახამ. და 10-ია. ისე რომ წარმის არ შევთამაშდა და ბოლოს ეს ჩემი საყვარელი არის, მისი საშუალო წონა არის 450-დან 500 კილო. ეს არის, ხო ეს არის ნაკლები ვიდრე ლაშამაცია. ბოლორული დაწვი არის და ეს ლაშამაცია. და პლუს უნდა დავამატო 9. გამოიანგარიშე 9 ადგა და ამცია. ვაშა, როგორ ახერხებ ამ ყოველს მართლა გულსაც? სპორტი იქით იყოს, როგორ ახერხებ ადამიანურად მოგვიყევ? ნუ მე თვითონაც მიგურს ხოლმე ხანდახან, მაგრამ რა ვიჯერებ, ანუ ძალიან დიდი შრომა არის ამ ყოველაფერს ჩადებული. რავის მოერთი წალვით მე მომეცა ისეთი ალანტი ალბათ ავიც ის ნიჭიც რომ ეს ყოველაფერი სისრულეში მომეყანა და ის რომ რასაც ვდებ თითოეული შემდეგანი რომ რავის ახლა წარმატებაზე მიმეღწია მოკლედ ჩემთვის რავი ხანდახან მართლა მიკურს ხოლმე რომ თუ გინდა ვარჩევზე გაკეთებული წონები მერე შეჯიბზე მიტანა თავის რომ აი დამხრა შედეგი ჩვენება რავის ბევრისთვის მართლა წარმოუდგენელია ხოლმე მაგრამ აი, ნახევარსაათზე იყო ხო ლაპარაკი სხვადასხვა, ანუ ერთი და იგივე ტურნირზე ნახევარსაათში მოიპოვა სხვადასხვა ჯილდოები, ხო, როგორც ვიცი. ხო, სამი რეკორდი, ხო, ყველაფერს თავი დავანებოთ, სამი დაძლეული წონა და საერთო ჯამში 484 კილო ორჯილდის ჯამში, რაც არარეალურ ციფრებთან ასოცირდება, როდესაც საუბარია სიმძიმის აწევასთან. როგორ გძნობ თავს? აი დღეს რეალურად უამრავი ადამიანი და მათ შორის მეც და ეს ყველა მოსაზრება არის ადეკვატური, გააყენებთ მაიკლ ფელმსის გვერდით, მუჰამედ ალი, მაიკლ ჯორდანი, სოფლიო დონის არა მარტო კონკრეტული სპორტის სახეობები, ზოგადად ლეგენდები, ზოგადად ლეგენდების გვერდით. აი ყოველ დღიურობაში ამ ყველაფერს შენ აანალიზებ, რომ აი ამ დონის სპორტსმენი ხარ? ჯერჯო ანუ ადრიანეს მაგაზე ფიქრი რა თქვი რომ წინ ყველა წინ არის ყველაფერი უფრო მეტის გაკეთება მინდა მე თვითონაც და ფიქრობ რომ შემიძლია რომ ეს ყველაფერი უფრო მეტი გავაკეთო აწლების ფაქტად ჩემი სპორტული კარიერაში მინდა ამ ხალხს უნდა გააცნოს ერთარციაში კი არ უნდა იყოს მოხავედ ალისთან ერთად უფრო დიდი უნდა გასვას ახლაო რაღაცა 500 კილოგრამისკენ მიიწევსო და მაგასაც იზამ ზუსტად ეს ფიქრები შეიძლება 500-ის გავაკეთოთ შეიძლება საერთოდ ვერ გავაკეთოთ მაგრამ ალბათ 500-ის გაკეთების შემთხვევაში უფრო მეტი მომინდება და რა ვიცი თუ საშუალო რაღაცა ნიშნული გააკეთეს არ ვაპირებ გონებაში სადაც შემეძლოა იქამდე უფრო დატვირთვა რაზე მოდის ხოლმე ასე რომ საერთოდ შესაძ გადიხარ მაყურებლის წინ უნდა აწიო ფიცარნაგზე რა მოდის წინ ფიზიკური მონაცემები თუ უფრო გონება წევს აი ამ ტაქტიკაც თითოეული ჩვენთაგანი აი საუკეთესო ფორმაში ხდებით ხოლმე შეჯიბრებას უბრალოდ უკვე აქ ძალიან თამაშობს ფსიქოლოგიური მომენტი შინაგანად უნდა გაძლიერდე ან ხო ანუ რაღაც ხმა რომელიც გეუბნება ამდენი შეჯიბრების მოგების შემდეგ აი ფსიქოლოგიურადაც აი უკეთესად ვარ მაგრამ პირიქითაც უფრო მეტი შეჯიბრი მოდის არა უფრო მეტი შეჯიბრს ვიგებ უფრო მეტი პასუხს გეულო მეკისრება და უფრო მეტად ვიტვირთები ფსიქოლოგიურადაც და ეს სპორტსმენებს ახლად კარგი არ არის მაგრამ შეჯიბრებით ყოფნის ბიზნესები რომ ის ძალადაა ანუ მოქმედებს
ეს ძალიან ლაშა რო აი ფავორიტი ხარ ყველა ტურნირის. ჩემთვის არ ვარ დაგიმოდოთ კი არა ხანდახან რაღაც შეშებიც მაქვს ხოლმე რომ მეთქი ანუ რამე შეცნობ არ დაუშვა შეჯიბრის სოლობის ზოგადად ეს ყველაფერი ავიდა შეიძლება ერთ წუთში მოხდეს ეს ყველაფერი და მაგრამ აი ყველაზე კარგი ის მაქვს როდესაც უკვე კონკრეტულად შეჯიბრება იწყება და შევდივარ გასახურებელში იქ ყველანაირი სტრესი ყველანაირი ფსიქოლოგიური სენტიმენტი ფიქრები მიხსნება და უკვე თლიანი ყურადღება გადადის ფიცანაკი. თუმცა ერთი რამეც მინდა აღნიშნო ვახო რომ აი აჯგუფის დაპირისპირებას ჩვენ ყველა მოყურეთ ხო იქ მთელი სოფლიოს ატლეტები ძლიერი მეტოქეები კი ეხა ლაშას ვერავინ ვერ მოდის ლაშასთან ხო თუნდაც 24 ლიერი ატლეტები არის ხო მეორე მოწინააღმდეგესთან ფეხბურთის საზომით რა ვიღოთ არის 10-0 გამარჯვება რა თქმა უნდა ორ გუნდს შორის ყველას ყავს თავის აი რისი თქვა მინდა იცი გოდერძი რომ ყველას ყავს თავის გულშემატკივარი ხო იმ ქვეყნის დროშით მაგრამ როდესაც შენ გამოჩდი პირველად აი პირველი შეკვეთა რო იყო ატაცში ყველა შენი გულშემატკივარი იყო. ანუ იქ სომეხი გულშემატკივარი ჩენი იყო, თურქმენი ჩენი იყო, ირანელი ჩენი იყო, ყველა ფეხზე ადგა, ყველა ტაშს გიკრავდა. თავის ქვეყნის დროშებს აფრიალებდნენ და შენ გიკრავდნენ ტაშს. აი ეს როგორ მოქმედებს? ანუ სპორტს ახლავს ეგრე რაღაც. ალბათ ის შეკვეთილი წონები რაც ბოლოს დავაფიქსირეთ, ყველასთვის მოულოდნელი იყო, მაგრამ ყველასთვის საინტერესო სანახაობა იყო. ხშირად ხდება ხოლმე ეგეთ რაღაც, ანუ ჩვენს ნებისმიერ სპორტსმენებს მიმართ, ვინც კარგ შედეგს აკეთებს და ვინც ახალ რეკორდს დააფიქსირებს, ჩვენს ვესალმებით ხოლმე ყველაფერს და ვცდილობთ რომ მართლა გულით მიულოთ თქვენს და ის მიესალმა. აი ტელევიზორში როდესაც უყურებს სხვა ემოციები არის, როდესაც უკვე ლაივში ამ ხომ ყველაფერს და ადამიანებს თავს მითხმეტეს რომ იცი თუ ამ ხელას რომ არის ჩადებული და თუ ამ ხელა ეწყალება აქვს გავლილი სპორტსმენს, როდესაც აფიქსირებს უკვე ასე ჩვენთვისაც სასიყარულო არ აქვს მნიშვნელობა მას რომელი ქვეყნის ლაშა ნახე. როდესაც შენ აი ეს მართლა არარეალური წონები დაიმორჩილე, პირველივე დღიდან გაჩნდა შეკითხვები რომ ეს ბიჭი ხომ არიღებს დოპინგს და ვიცი რომ ძალიან გამკაცრებულად ხდება შენი შემოწმება და ხშირად დაუგეგმავად აი ეს პროცესი მოგვიყევი როგორი არის შენ და ვადას ურთიერთობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ვადა არის საერთაშორისო ანტიდოპინგური კომპანია. ანუ ვადა და არის კიდე რამოდენიმე დოპინგ კონტროლების რომელიც ამოწმებენ ვადაზე უფრო გამკაცრებული სისტემებიც აქვთ. თორსები ნუ ყველას გონია რომ დღესდღეობით მართლა შესაძლებელია როგორც ამაში არც მე არ დამეჯერებია იმისთვის რომ ის ნამდვილად ცუდად ვარჯიშობს, მაგრამ დღესდღეობით დამერწმუნეთ რომ ნამდვილად არის არაფრის გარისკვა, ვერც გარისკვა და დღესდღეობით ძალოსნობა არის ისეთი სპორტის სახეობა საქართველოს რომელიც სუბთად თავის შესაძლებლობებით და ეს ჩვენი წვრთნელების გამოცდილებით და გამომდინარე ვაკეთებთ ამ ხელა შედეგს. თუმცა ბერშორს ვარ წავიდეთ მაგალითს მოგიყვათ ამ სოფლო ჩემპიონატის წინ თუ აუცილებელი 7-ჯერ თუ 6-ჯერ ჩემომიწა ერთი თვის განმავლობაში ხოლო ჩაბარება და დამერწმუნდეთ ეს არც სასეანო პროცესი არ არის რადგან სულ მაინც რაღაც ცუდი განცდები არის როდესაც ტოპიკს აბარებს როდესაც რაღაც მაგრამ აი დღესდღეობით პირადად მე ვარ და რამოდენიმე სპორტსმენი ჩვენი გამკაცრებულ რეჟიმში სულ აყვანილივართ ნებისმიერ დროს შეიძლება აქაც მოვიდნენ აქაც ჩამოვარებიო ტოპიკოტოლი გადავიდეთ კი ანუ თითოეულ ჩემ ნაბიჯს როდესაც თუ ქვეყნით გავდივარ ვაფიქსებ და მაიცოდნენ რომ სადვა როგორ ვარ შეიძლება ნებისმიერ დროს დამადგეს და ჩამოვარებიო ტოპიკოტო ბოლოსკენ უნდა წავიდეთ და აი მარცხენა ხელზე საქართველოს დროშა გაქვს ხო ფათაშორის მინდა და ბოდიშო მინდა გადავიღო იმიტომ რომ კადრში ყოველთვის ჩანს ეს კადრი და მაგიტო არის მე მოდი მაგადულზე დარგანებული და შენი თავიდან არ ფიქრობდი ხოლმე მაგას ახლა ჩვენ ხედავთ კამერაში აი იქა ჩვენ ხო და ეს გამარჯობა იყო 27 სექტემბერს, ესე ძიმე დღეს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, სოხუმის დაცემის დღე. ესეთი თარიღები შენთვის გულში თვითონ გამოსვლის დროს აქვს თუ არა თავისი ადგილი და რას გზნობ, როდესაც ამ უძლეველ წონას აფიქსირებ? კი, რა ვიცი, იმ დღეებში ბევრი რაღაც დღესასწაული და ერთვა ქრისტიანული, ბევრი რაღაც ჩვენი ბიჭების გამოსვლისას და ყველა თითქოს კარგი შედეგია ჩვენ და ბოლოს ახ სიმართლე გითხრათ, თავიდანვე რომ წავედი მაგაზე არ ვფიქრობდი რა 27-ში ბიჭოს გამოსვლას, საერთოდ არ ვიცოდი, ანუ მე რო გებულო ხოლმე ბოლოსში, ნამდვილად ვიტვირთებ ხოლმე ეგეთ, იმით რომ როდის ბიჭოს გამოსვლა ასპარეზობა, თავარ ეგ ჩავიდე და უკვე წვრთნელები მაგას შეიძლება ჩვენ წვრთნელებს, მაგრამ ერთი მხრივ როდესაც უკვე გამახსენდა ეს თუ რა დღეები იყო, ჯვართამაღლება იყო სოხუმის დაცემის დღე იყო და პირველი ის მახსოვდა რომ მეთქი ჩვენი წარმატება მეთქი მინდა მიგუძღოთ ჩვენ გმირებს მეთქი და თავი მიზანი ეგ იყო არა მარტო ჩვენი წვრთნელების და თვლონების მიერ ქართველი ალბათ ეგრე მოიქცეოდა ის შინაგანად უფრო მეტი ემოციურად ვიყავდა თურთული ვიდრე სიტყვებით განმოვიც მაგრამ
ალბათ ის შედეგი რაც გავაკეთეთ ნამდვილად ეკუთვნოდა ჩვენ ბიჭებს და გვინდოდა რომ ეს შედეგიც მათ მიგვეცხრა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გიგებს და ფოტო გადავიღოთ. გაუცილებლად ეს უნდა ვთქვა, ეხა ეს უნდა ვთქვა, ვერ გამაჩერებთ ვერავინ. არ გაჩერებ. ტოკიოში მეორე ოქროს ველოდებით. ორგზის ოლიმპიური უნდა გადა. შენ უნდა გეთქვა, მაგრამ არც არავინ განიხილავდა რომ ესე არ იქნებოდა. ფოტო გადავიღოთ. ამ ფოტოსთვის ბეხური გავიღოთ. აბა გადავიღოთ ერთი ფოტო. აბა ეხლავე. სოფლიოს ჩემპიონი, უძლეველი კაცი, სოფლიო ისა იმედის დილაში. აჰა. დიდი მადლობა. გაიხარეთ მოგლეთ. არ არის ბევრი დრო დარჩენილი იმისთვის რომ ოლიმპიური ოქროებიც ვიზეიმოთ, თუმცა ამ ეტაპზე ესეც არ არის. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ კიდევ უფრო და უფრო მეც. დიდი მადლობა. გავაცილეთ.